ბრუნდებით პირდაპირ ეთერში. Ეს არის ახალი 12-ე. Სახელმწიფო აუდიტის ახალი ხელმძღვანელი დღეს მუშაობას ოფიციალურად შეუდგა. ლაშა თორდიას, რომელსაც ყოფილი კონტროლის პალატა ჩააბარეს, ამ წუთებში პარალმენტის თავმჯდომარე თავად წარადგეს. ცერემონია კი ქუთაისში მიმდინარეობს. ჩვენ ახლა ქუთაის პირდაპირ ეთერში ვთავთ. ყველაფერს ლაშა ნამდვილად შეძლებს გამომდინარე მისი გამოცდილებით და პარლამენტის და სპეციფიურად პარლამენტის ადამიანის უფლებათა კომიტეტში, სადაც მას ფაქტიურად ყოველდღე უწევდა ურთიერთობა სწორედ არასამთავრობოებთან და სამოქალაქო საზოგადოებასთან. ეს უბრალოდ მინდოდა მეთქვა ამ ორ ადამიანზე, რომელიც ასე ვთქვათ, ერთ-ერთი ავტორი და შემქმნელია ახალი სამსახურის და ადამიანზე, რომელმაც უნდა გააგრძელოს ყველა ეს კარგი ცვლილება, რაც ხდება და თავისთავად უნდა შეიტანოს საკუთარი ცვლილება და საკუთარი ხედვა ამ უწევის შემდგომ გაძლიერებაში. თვითონ უწევის მუშაობას, რაც შეეხება ყველა თქვენ გასმისა, მადლობა გითხრათ და წარმატება გისურვოთ, იმიტომ რომ ძალიან საპასუხისმგებლო უბანზე გიწევთ მუშაობა, ძალიან რთულზე. არ არის ადვილი მე მესმის ამ სამსახურში მუშაობა, არ არის ადვილი იმ საქმის გაკეთება, რასაც აკეთებთ, მაგრამ ეს ყველაფერი არის აბსოლუტურად აუცილებელი, აუცილებელი იმისთვის, რომ ქვეყანაში საბიუჯეტო სფეროში იყოს წესრიგი, იყოს კანონი და ყველაფერი, რაც ქვეყანაში ხდება, მიმდინარეობდეს სწორედ საფინანსო და საბიუჯეტო კანონის და წესრიგის ფარგლებში. ამიტომ ყველასთან გასმინდა მადლობა გადაგიხადოთ და გითხრათ, რომ მიუხედავად ხშირად წინააღმდეგობრივი განცხადებებისა, ზოგიერთი ჩვენი კოლეგა პოლიტიკოსის მხრიდან, ნამდვილად, რასაც თქვენ აკეთებთ, არის სახელმწიფოს ინტერესებზე დგომა. თქვენი ამოცანა არ არის არც პოლიტიკა, არც პარტიული ინტერესი. თქვენი ამოცანა სახელმწიფოს ინტერესის დაცვა, სახელმწიფოს საბიუჯეტო წესრიგის დაცვა და სწორედ ამას აკეთებთ და მინდან წარმატება გისურვოთ ამ საქმის გაგრძელებაში. ხალხთ ლევან, ალბათ შენს როლით და ეს დოგები შენს თანაშრომლებს და შეგვიძლია ლაშა სწორედ ასევე მისცემას. მადლობა ბატონ დავით, სამადლობო და შეფორმისათვის შეგამით გამოხატეთ ჩვენი ისეთი სიმართლე ჩვენს მიმართ. მე ვისარგებლობ შემთხვევით და მინდა მადლობა გადავუხადო ჩემს კოლეგებს, რომელთან ერთადაც 4 წლის განმავლობაში პრაქტიკულად თავიდან ლაშიანი დამეთოს. ამ 4 წლის განმავლობაში ბევრი რამე გაკეთა, ძალიან ბევრი რამე გაკეთა, დაძაბული ნორმატიული ბაზის მომზადების, თანამშრომლების გადამზადებით, ახალი თანამშრომლების მომზადებით და ასე შემდეგ. და ამ ინსტიტუტმა ასე ვთქვათ შექმნა ის ნდობა, რომელიც საზოგადოებას ჰქონდა ამ ისტორიის მიმართ და პრაქტიკულად ახორციელებს იმ მანდატს, რომელიც გასაჭირო არის კანონით და ძირითადი პრინციპები ჩვენი ისტორიის საქმეს ერთ გახდათ ის, რაც თონცანად ის კონტროლებას საზოგადოებასთან კომუნიკაციის საბჭოთა არსებულებებთან არა ჯიბში ჩადგომის საპრინციპულობის პოზიცია მომსახურების სფეროზე გადასვლა ჩვენ საბჭოთა არსებულებებს სწორედ აქტიურ კონსულტაციებს უწოდეთ იმისათვის, რომ მათ მოეხდინათ დაავადების პრევენცია და სადამშენებლო ფუნქციიდან ჩვენ გადავიდეთ პროფილაქტიკურ ფუნქციაზე და ამ მოწყობას წარმატებით შეასრულა ეს სკოლა და საკოლე სამი დამოცანა. ამიტომ მე დარწმუნებული ვარ იმაში, რომ ახალი ხელმძღვანელის პირობებში ჩვენ ერთი გუნდის წევრებია, ჩვენ ერთად მუშაობთ იმ კანონზე, რომელმაც პრაქტიკულად ამ რეფორმებს საფუძველი დაუდო ჩვენ ამ რეფორმების განხორციელების პროცესში ყოველთვის ჰქონდა პარლამენტისგან კანონზომლად დიდი მხარდაჭერა და პრაქტიკულად შეიძლება ითქვას, რომ საკონტროლო პალატის რეფორმა სწორედ პარლამენტის მოჩატარებული რეფორმა იყო, მინდა ეს ორგანო უშუალოდა კონდემარებული ეს პარლამენტის მიერ, სწორედ პარლამენტის პოლიტიკური მხარდაჭერა და საკანონმდებლო მხარდაჭერა ხორციელდებოდა ეს რეფორმა. ამიტომ კიდევ მინდა დიდი მადლობა გადავხადო პარლამენტს პირადად თქვენ იმისათვის, რომ ეს ყო პირდაპირ ჩართვა ქუთაისიდან, სადაც ამ წუთებში ლაშა თორდიას წარადგენს პარლამენტის თავმჯდომარე, წარადგენს ოფიციალურ ცერემონიას, ესწრება კონტროლის პალატის უკვე ყოფილი ხელმძღვანელი ლევან ბეჟაშვილი. მე შეგახსენებთ, რომ ამ თანამდებობაზე ლაშა თორდიამ პარლამენტის ადამიანის უფლებათა დაცვის უკვე ყოფილმა თავმჯდომარემ სწორედ ლევან ბეჟაშვილი ჩაანაცვლა.